ვეფხისტყაოსანი, ავტორი შოთა რუსთაველი, ამბავი როსტევან არაბთა მეფისა, ნაწილი მეოთხე. მოიხმო მისი გამზრდელი ერთგულინა ერთგულევი, უბრძანა ჩემი საჭუჭლე შენგან დანაბეჭდულევი, მომართვი ჩემი ყველაი, ჩემი ნაუფლის წულევი, მუართვეს გასცა უზომო უანგარიშო ულევი, მაზღე გასცემს ყველა კაცსა სივაჟასა მოგებულსა, რომეს სრულად ამოაგებს მცირესა და დიდებულსა, მერმე ბრძანა ვიქ მსაქმესა მამისაგან სწავლებულსა, ჩემსა ნუ ვინ ნუდამალევს საჭუჭლესა დადებულსა, უბრძანა წადით გახსენით რაცა სად საჭუჭლენია, ამილახო რო მოასხი რემა ჯოგი და ცხენია, მოიღეს გასცა უზომო სიუხვე არ მოსყენია, ლარსა ხვეტდიან ლაშქარნი მართვითა მეკობრენია, ალაფობდე საჭუჭლეს ამისსა ვითარ ნათურქალსა, მასტაიჭსა არაბულსა ქვენაბამსა ნასუქალსა, რომ ექ გვანდა სიუხვითა ბუქსა ზესით ნაბუქალსა, არ დაარჩენს ცარიელსა არ ყმასა და არცა ქალსა, დღე ერთ გარდახდა პურობა, ძმა-ჭამა იყო ხირობა, ნადიმად მსხდომთა ლაშქართა მუნ დიდი შემოყრილობა, მეფემან თავი დაგკიდა და ჰქოდა დაღრეჯილობა, ნეტარ რა უმძის რა სჭირსო შექმნეს ამისი ცილობა, თავსა ზის პირმზე ავთანდილ მწვედთა განმოსანდომია, სპათა ასპეტი ჩაუქი ვითა ვეფხი და ლომია, ვაზირი ბერი სოგრატი თვით მას თანავე მჯდომია, თქვეს თუ რა უმძის მეფესა ანურად ფერი ჰკრთომია.